ერთმანეთს გაუფრთხილდით შვილო ერთმანეთს მეგრესთან ერთად ათი რო ხავდეს საბოლოოდ მარტო დარჩები მაინც უდა მამა რატო ამბობ მეთქი მასე მამათილი ვიყო მოხუცი კაცი იყო და ეგრეო შვილო შენ ძველი წესადათები და რაღაცა გამოყვადა იმიტომ გივლიო თორე ეხლანდელები აღარ შეედები მამათილი და გემთილი აღარ ის უნდა ჯაფარ აზიმაწევს და ავანტყოფია ეს კაცი თვითონ და იმას მოვლა უნდა ჯერ ერთი ფეხზე ვერ ადგას და არა მყოს საქონელი იმიტომ რომ არ შემეძლია და ვართ ესე დარჩენილი ორი აი მთელ რიგზე ამ რიგზე რო გახვიდეთ სამი კომლი არის მეტი არ არის ამ რიგზე და ქვეითაუბანშიც ეგრე 30 კომლი გაარიან რა მთელი სოფლიში მეტი არავინ არის გზა არა გქონდა ეხლა წვიმა რო ჩამოდის და თოჭყები რო არის არამოდის მარშრუტკარც ტრანსპორტის საერთოდ არამოდის საერთოდ მშრალი დღეები როცა არის კი მაგრამ ისე არ პატარა სოფელი იყო მაგრამ მუშა ხალხი დღეთაღამი მუშაობით ხდებოდა ხრიოკია ურწყავი წყალი და რამდენი ადგინა იწვალია რაფერი ახლა დასეთყობდა და წარერი რჩები მაშინაც და ეხლაც ეგრეა ჩემი ბავშვი ხუთი ბავშვი მყავს უთივე გოგო ვიტი ზიმასო აგვი წინალები უნდაო მე მიშო მე და სულ გოგოები გამომივიდა ხუთი გოგო ხოლოთ მაგრები არც ერთი არ გათხოვდა ეგრე დარჩნენ ეს რომელი სუპატაა იყო ბოლოლა ის გათხოვდა ისიც იმაში ხონში ხონი სად არის არც ყოფილვარ არც არ ყოფილვარ ორი გოგო ხავს ეხლა შვილიშვილები როგორ იმე დედა რები არიან რო ნახო ორი ის ერთი კიდე ეხლა გათხოვდა ჯერა პატარაზე უფროსი რომელიც არის პატარაზე დიდი ის ეხლა გათხოვდა 27-ში აქვს ქორწილი იქ თბილისში გათხოვდა რა ვიცი სამებაში დადის ეგ სწავლობს ჩემი გოგო ეპილეფსიანია და სამებაში წაიყვანა მეორე გოგომ და იქ სწავლობს ქარგვას და იმებს აკეთებს ძივებით აწყობს და აკეთებს. რაც გინდა იყოს, ნებისმიერ სურათებს აძლევენ იქვე სამებაში და იმას ქარგავს მე. სკოლაში იდგნენ სუპირველები, ჩემსავი პირველები. რუსულის გაკვეთილზე დაგვესწრო, არ ვიცი კასპიდან იყო მოსული თუ თბილისი და სულ ყველაფერი გამომკითხა, ეს წინადადება დამაწერინა, გავარჩიე ქემდებარე შემასმენელი ყველაფერი, რომ წერდი, თან ზედა წერდი, რაც იყო. მიცოდი ახლა და ეხლა ამიმან ამ მასწავლებელმა დამიწერა 4-იანი. 4-იანიც არ გეკუთნისო. მაგრამ აუ ხათვით გიწერამო, გაიგე. თვითონ რუსი იყო ის მასწავლებელი. მერე სამასწავლებელში რო წავიდა, იქ საყედური უთხრა ბავშვო 5-იანი რო შეიძლებოდეს 6-იანი ეკუთნისო. 6-იანი, თორე გინდა ეხლა მივიდეთ და ვკითხოთ თუ გინდა ახლიდან აუ იცისო. და შე რატომ დაუწერე 4-იანიო? დაუწერნე ხომ იქა 500 ფისას დაუწერნე მეჯიბრებოდი გამაიყვანე მეთქი და გამაჯიბრე თუ მე არ მეკუდი არა და არ მიწერნე 500 კაცო ვირიხა არა არა არ გამრაზდები